ლეიბორისტული პარტია წინასაარჩევნო კამპანიას იწყებს. შალვა ნათელაშვილმა საკუთარი პარტია დღეს ერთადერთ ჯანსაღ პოლიტიკურ ძალად გამოაცხადა და ჟურნალისტებს ქვეყნის მასშტაბით საკუთარი საარჩევნო შტაბების ხელმძღვანელები წარუდგინა. ამ განცხადებამდე ერთი კვირის განმავლობაში ვრცელდებოდა ინფორმაცია პარტიის შესაძლო ლიკვიდაციის შესახებ, თუმცა ნათელაშვილმა დღეს ეს ინფორმაცია უარყო და ერთკვირიანი პასიურობაში და საორგანიზაციო საკითხებზე მუშაობით ახსნა. დღეიდან ცხადდება წინასაარჩევნო სტარტი. მთელ საქართველოს და მთელ მსოფლიოს ვარწმუნებთ, რომ ასარჩევი ბევრი არაფერია. ორი ძალა, ან ჩვენ, ან ისინი. სანამ ჩვენ არ დავანგრევთ ბარაბა სააკაშვილის და ბარაბა ივანიშვილის სასახლეებს, ჩვენ არაფერი არ გაჩვენება და ისინი უნდა დავანგრიოთ.